მოგესალმებით. თავისუფალი მედიის ადამიანისტების ეროვნული ინსტიტუტის სახელით. დღევანდელი ჩვენი საჯარო ლექციის თემა ახლად მიღებული დისკრიმინაციის აღმოფხვრის შესახებ. Ამას თავისი მიზეზი აქვს, რადგან თვითონ კანონის მიღებისას და მოგვიანებით კანონის მიღების შემდგომაც კანონმა გამოიწვია საკმაოდ ცხარე დისკუსიები საჯარო და საზოგადოებრივ საზოგადოებაში. Amitomat se chatuat rom kargi gvekneboda, tsu sashualeba gvekneboda, dnes gamoketebuli prezentatsia, romelits sheeteba am kanons, da vetsdebit rom visaubrot ara marto mokmed kanonze, romelits sabolo redaktsiita miqebuli, aseve visaubrot am kanonis miqebis etapze, tavarsiurad versia, romelits sheeteba სამინისტროში და ასევე ის თანამდებობის საზოგადოებრივი აქტივობები, რომელიც ეხმაურებოდა და განკუთვნილად ეწინააღმდეგებოდა კანონის მიღებას. თავად კანონზე, როგორც თქვენთვის ცნობილია, ის წარმოადგენდა ერთ-ერთ მოთხოვნას საქართველოსა და ევროკავშირის შორის მიმდინარე სავიზო რეჟიმის გამარჯვებით, შეგრეთ წოდებული ვიზა ლიბერალიზაციის პროცესში საქართველოსა და ევროკავშირის შორის დადებული სამოქმედო გეგმის მოთხოვნას წარმოადგენდა. თუმცა აქ უნდა ითქვას, რომ მსგავსი დისკრიმინაციის აღმოფხვრის შესახებ კანონის არსებობა წარმოადგენდა ასევე გაეროს და ევროსაბჭოს სახელშეკრულებო ორგანოების მოთხოვნას, რომელიც საქართველოს მიმართ რეკომენდაციის სახელმწიფო 2000-იანი წლების დასაწყისში დაიდო, მათ შორის გაეროს კომიტეტის მიერ ასობრივი დისკრიმინაციის აღმოფხვრის შესახებ და ევროსაბჭოს ეროვნული ურთიერთობების ჩართვის კონვენციის მონიტორინგის კომიტეტის შესრულებას და მონიტორინგის განახორციელებელი კომიტეტის მიერ. მართალია, საბოლოოდ, როგორც იცით, ასეთი კანონის მიღება, როგორც წესი, დაუკავშირდა სავიზო რეჟიმის გამარტივების პროცედურებს ევროკავშირთან. თვითონ მოთხოვნა არსებულ სამოქმედო პირაში ყოველთვის საქართველოს უნდა ქონოდა დისკრიმინაციის აკრძალვის შესახებ კანონი და რაც მთავარია, ამ კანონს უნდა ქონოდა არსებულების მექანიზმი, ეგრეთ წოდებული მონიტორინგის მექანიზმი. ეს იყო ის ძირითადი მოთხოვნები. თავდაპირველი ვერსია, როგორც იტყვის ჯუსტიციის სამინისტროს მიერ და ჩვენ მოხალულებას დღეს ყავს ერთ-ერთი პანელისტი, რომელიც მონაწილეობას იღებდა პირველად პროექტის შემუშავებაში, ხალხოსანი ბაია პატარაია და ალბათ ჩვენი მოლოდინი, რომელიც როგორც მოდერატორის არის, რომ დღევანდელი დისკუსიის ფარგლებში ჩვენ საშუალება გვექნება, რომ ვისაუბროთ თავდაპირველ ვერსიაზე და საბოლოო ვერსიაზე და შევადაროთ რა თვალსაჩინო განიცადა კანონპროექტმა თავდაპირველი ვერსიასთან შედარებით. რაც შეეხება თვითონ დისკუსიას, მე თვლიდება, რომ მონაწილეობა გვაქვს დისკუსიას. პირველ ჩემ ნაწილში ჩვენ ვისაუბრებთ კანონის შიდაზე, ხოლო მეორე ნაწილში ვისაუბრებთ აღსრულების მექანიზმებზე და მონიტორინგის მექანიზმებზე. ეხლა ნება მიგვიგოთ ეს წარმოგიდგინოთ დღევანდელი ჩვენი პანელისტები. Ჩვენ დიდად მოყვარული ვარ, რომ ამ საჯარო დისკუსიის ფარგლებში ჩვენთან ერთად არის პროფესორი უილიამ რიჩი ვოშფორდის უნივერსიტეტიდან. ბატონ რიჩი არის საკმაოდ დიდი გამოცდილება სტატისტიკის სამართალში, მათ შორის სამართალწარმოებაში, რომელიც ეხება დისკრიმინაციის აღმჯობას. ის დღეს ჩვენთვის ისაუბრებს ამერიკის შეერთებული შტატების გადმოსახედიდან დისკრიმინაციის აკრძალვის კუთხით, რა სამართლებრივი რეჟიმი არსებობს ამერიკაში ერთის მხრივ და რა არის საკონსტიტუციო სამართლო პრაქტიკა დისკრიმინაციის აკრძალვის მიმართულებით ამერიკის შეერთებულ შტატებში. მის გვერდით წლის ბატონი დავით ზედელაშვილი, რომელიც არის თავისუფალი უნივერსიტეტის ასისტენტ პროფესორი და ის ისაუბრებს ზოგადად საკონსტიტუციო სამართლის გადმოსახედიდან და ასევე სამართლის პრინციპების გათვალისწინებით, თუ რა არის საინტერესო ამ კანონში, მაგრამ ამავე დროს რა გამოწვევები შეიძლება ჰქონდეს კანონს დღევანდელ საქართველოში. ჩემს მარჯვნივ ძის ქალბატონ ბაია პატარაია, რომელიც ამჟამად წარმოადგენს საპარს, მაგრამ
na mamove druzniki stobilija rogog sada, mislim da pa takse i misli. Kao bi stroze, kao da to ne pa je stope, justicije sami mi smoši, da aktivat mu na ciljoma se ga to pirovati svoju pisa, še mu šorba še, kam kada mis. Mi zgodite se iz kao da ne kam kada mi kavate, mi se sad moći, samo kao da sam zgodila do vas, da mi se treba da monitorice. Kao da mi kam kada aktivat mu na ciljoma se ga to Kako se kivaju na ovoj sredici, sami sprošijem šalda i sad malo da efektu
sigur, mecanismele astea, instituțiilor, sistemele să noi sau da, discriminația asta vizor este pe o regăție, românii cu fără mătarea din neapă a românii, dar să ați este pe jenă bine, așa care de-a fost unii, cu amcă pe este, este astfel istoriului, cine a vrea vă regăși. Am pe medal, îți fac o teorie pe seama de scris în capul culinar, o să zic puțin seama de proprii cu amcă în proiecte în Mușova. Mașin de contextia a haile, pentru a fi discriminați în cadrului, și o tavărubi să se facă instituțiului în ABG, romenți mă încadrega religiul în sire sau de LGBT, mi se trebuie mai există într-o prometi media, este mai ales cu LGBT, am un proces de romenți, și mi-e bine ai dote. Păi, ți-i rog, orienta să am formări cu spolodă, orienta să am rezolv, să seriosul problem video ca hardcore muslim temps, că așa că și doamnul de sabire, cu un conflict, nu trebuie și prin proces de sabire, spală și Vogel să ne facem acest celălalt mine cu demontajist să sacrifici. Proces a fost o evență de gare, cu iubiție să vă susțin de acest sacrifici, dar s-a hântipăs poziția am în capitolul de o are în primele și ca să spunem de aici, am incidente armoria, reghire basa, am fădat să mă gândă în Sâmbrină, lipsă cu fapt și că am întrebat chiar de aici, o, dar la promovea Sâmbrină și ar gădă să vila așa cu albi. Am stat în Isă, în Sfada Rebele, să-ți hai să prezint al meu de lebi a Echernet. Așa că, amen, da, ca să se tulaiți misă, Aspetti, da, è successo, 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 è success
Ecclesia ușor de reușit, arcul de procese și de altul, nu ne trebuie să-i vindem, dar de altul.
Ani de zi nu ați anunțat,
ცოცი სისტემურად შეგვაქვს უფლებები იზღოდება და ამიტომ ეს კანონია სწორედ სოლიდარული გარემოს შექმნის და დისკრეული ჯგუფების უფლებების და მან თქვენიც ალბათ დავალსა და ის საკონსტიტუციო ინიციატივა როგორც დააყენა ეს ქრისტიანულ მშენებლობასთან დაკავშირებით რომლის რეალურობასთან დაკავშირებით ბევრი სკეპტიკური სკეპსისი შეიძლება ჰქონდეს შემიტომ რაღაც საკმაოდ რთულია კონსტიტუციის შესაძლებლობის მიღება და ამ პოლიტიკურ კონიუნქტურაში პარლამენტში ალბათ ესაკითხება მაგრამ ვერ გავა თუმცა ეს იყო პოლიტიკური ნაბიჯი მის მხრიდან როცა ალბათ შეეცადა ოშხაში მათი განმარტებული შემდგომ კატეგორიის პრინციპებს და კონცი შეიძლება დაიბალანსებინათ ამ სისტემულ კანონში დაბალი დაკავშირებით ასობრივი პროტესტი ეფექტის თვალსაჩინო ამ ამ ჩვენი ცდები რომ საფალთ ფულ პერიოდში ვარსებობთ მაგრამ საინტერესოა იმიტომ რომ ჩვენ შეგვიძლია დაგვიმონათ დავაკვირდე და ნახოთ ვინ ახდენს და როგორ ახდენს გავლენას საზოგადოებაზე რა სოციალურ ეკონომიკურ სტრუქტურაში ვარსებობთ რაც მეორე მოდელებს ასეთა დავითარებს და ჩვენ ნახავთ რამდენად შეძლებს სახალხო დამცველი ამ კანონის ეფექტურად გამოყენებას სამრევი მექანიზმები და ფენომენები საუბრებს ბალეტის საუბრებს მაგრამ თავისთავად პრობლემა არის რომ დღეს ის მექანიზმები რაც სახალხო დამცველს აქვს ნამდვილად ვერ გახდება ეს პროცესი და ბოლოს ეფექტური მექანიზმი ამას თავის სახალხო დამცველი უმეტეს რომ ხერხდება მისი ინსტიტუციური გაძლიერება ბიუჯეტის გაზრდას ანანიმალების გაზრდას კი არ უწყობა. ასე რომ ალბათ ინტერნეტის საკითხი გახდება კიდევ ერთი სერიოზული განხეთქილების და დისკუსიის საგანი კონტროლ კითხვა მაქვს მადლობა თამაში ჩვენ ესეთ რამე შემოთავაზოთ შესაძლებელია პირველ ნაწილს როდესაც მოვრჩებით საპანელო დისკუსიის შემდეგ ოთხივე პანელისტის მიმართ შეიძლება რომ ისლავი გავსოთ უფრო არჩევნებს მე უბრალოდ აქვე შევაჯამებ ალბათ ჩვენთან პრეზენტაცია გვასდევს საშუალებას ისეთ მნიშვნელოვან ღირებულებას როგორც არის დისკრიმინაციის აღწერა და ტოლერანტობის ხელშეწყობას საქართველოში ჰორიზონტალურ სისტემაში დავინახეთ თუ რა ასეთ ფასეულობების მიმართ დამოკიდებულება შეიძლება ჰქონდეს სახელმწიფო ჯგუფის მიერ არასამთავრობო სექტორის სამხედრო საზოგადოებას და მართლმადიდებელ ექსპერტიზაზე. ამ ჯერა მე ძალიან მომეწონა თამაშის ერთი ტერმინი, რომელიც მან გამოიყენა, რომ კანონი წარმოადგენდა ერთგვარად ინსტიტუციონალურ პასუხს სამხედრო საზოგადოების მოთხოვნებს და შესაძლოა ამბავო საქართველოს სამომბის აღძალვას და დაკავშირების. თუმცა აქ უნდა გვახსოვდეს, რომ მსგავსი დისკრიმინაციის აღძალვა და შესაბამისი ეთიკური მექანიზმები შეუშალება წარმოადგენს ზოგადად სახელმწიფოს ბავშვებს. მოგვიანებით როგორც სამთან ისაუბრებ ქვეყნებას საშუალო თვითონ ინსტიტუტებზე ვაპარებოთ და ალბათ ნორმალურში დაგვანახებს კანონი თუ რამდენად ეფექტურია მართლა იმპლემენტაციის კუთხით, როდესაც ვაპარებოთ უშუალოდ მაგალითად სისხლის სამართლებრივი კუთხით დისკრიმინაციის დარჩაზე, ანუ პასუხისმგებლობის საკითხზე, ეფექტურ გამოძიებაზე და ასე შემდეგ. თუმცა კანონი უშუალოდ თავად ამ საკითხებს პირდაპირ არ არეგულირებს. მე თხოვს აიას თამთან იმდენად პოლიტიკურ ჭრილში წაიყვანა დისკუსია, რომ ეს პირდაპირ ძრო არ გადავიდეთ ჩვენ უშუალოდ და სამართალზე არ დავიწყოთ ლაპარაკი. მაინც მე ასე ვთქვათ გამოვეხმაურებოდი და შევესწრებოდი ამასო ასევე განსხვავებული აქცენტები. მაგალითად, როცა ჩვენ ძალიან მნიშვნელოვანია საუბარი სეკულარიზმზე და ნამდვილად არის სეკულარიზმის კრიზისი, შეიძლება ითქვას, ვართ ჩვენ საბრძოლო რეჟიმში ეკლესიასთან, რომელიც პირდაპირ ღიად და ცხად ცდილობს პოზიციების გამყარებას და პირდაპირ მოითხოვს ყოველგვარი შესაძლებლობის გარეშე, რომ იყოს ჩართული მნიშვნელოვან პოლიტიკურ გადაწყვეტილებებში, მათ შორის კანონშემოქმედებით პროცესში და მისთვის ასე ვთქვათ მეტნაკლებად საინტერესო თემატიკაზე უკვე ძალიან აგრესიულად ასე ვთქვათ აფიქსირებს საკუთარ პოზიციას, გვემუქრება პირდაპირ დაწყებული ანათემიდან, რომელიც შეიძლება ბევრი და ანაბლებდეს და ბევრი და ანერულებდეს და ანაბლებდეს
საკუთარი რელიგიური წარსიდან გამომდინარე, ასევე საარჩევნო ხმებით გვემუქრება, ჩვენ ვესწრებოდით. საკომიტეტო მოსმენებს, როდესაც მეორე მოსმენა გადიოდა და არ ჩავარდა პროექტი და არ გადაიდო, სადაც ოფიციალური წარმომადგენლების საპატრიარქოსი პირველ მოსმენაზე თუ ისინი არ წარმოადგენენ ოფიციალურ საპატრიარქოს და საკუთარი სულის მოსმენები მეორეზე უკვე დაფიქსირდნენ როგორც საპატრიარქოს წარმომადგენლები, პირდაპირ იმუქრებოდნენ საარჩევნო ხმებით და აღვნიშნეს რომ თქვენ დაამთავრეთ ისე როგორც დაამთავრა წინა მთავრობა, მისი წინა მთავრობა ჩვენ არ მოსმენდა და თქვენ ვარ ჩვენ იგივე გზას გაგიყენთ ეს პირდაპირ ეს თქვენ ბუნებრივია ამიტომ ამისი ყოფა ამ საკითხზე არ საუბარი ჩვენ აქვს გარწმუნებას უნდა შევეცადოთ რომ ეს მნიშვნელოვანი ასპექტები გავაანალიზოთ მაგრამ აი ამ თვითონ სეკულარიზმის კრიზისის მიღმა ასევე ძალიან სერიოზული ასე ვთქვათ თემა იყო ანტიდასავლური რიტორიკა. შემთხვევითი არის, რომ დისკრიმინაციის კანონზე გადის, ასე ვთქვათ, არჩევანი, ასე ვთქვათ, დასავლეთსა და ერთმურწმუნე რუსეთს შორის. Реалурат საბჭოთა კავშირის დაშლის შემდეგ თუ საბჭოთა კავშირი ამბობდა რომ ევროპა იყო ცუდი იმიტომ რომ იქ იყო ბურჟუაზია და კაპიტალიზმი რომელიც იყო საშიში საზოგადოებისათვის დღეს ბუნებრივია კაპიტალიზმი და ბურჟუაზი ვერ შეაშინებ თანამედროვე სამყაროს და აუცილებელი არის ახალი იდეოლოგიური განსხვავებულობის მოძებნა. Სწორედ ასეთი იდეოლოგიური განსხვავებულობაზე, ესე იგი, როდესაც იფიქრეს რუსმა იდეოლოგებმა ჩამოაყალიბეს და დაიყვანეს იქამდე, რომ ეს იდეოლოგია უნდა ეკუთვნებოდეს ამ შემთხვევაში მართლმადიდებლობას და უნდა გადიოდეს პირდაპირ LGBT უფლებებს და იყოს მკვეთრად ნაციონალისტური. Სწორედ ეს რიტორიკა არის არჩეული და ამით ხდება უკვე დასავლეთის ასე ვთქვათ დემონიზირება, რომ ჩვენ დაგვართმევენ რელიგიას, დაგვართმევენ ეთნიკურ კუთვნილებას და ყველა გახდები გეები. ამით ხდება დღეს ხალხის დაშინება. მე მიხარო თქვენ ამაზე გეცნებათ, მაგრამ სამწუხაროდ ძალიან ბევრი ადამიანი ამას იჭერს. Პირდაპირ აი ესე იჯერებს და რეალურ საფრთხედ მიაჩნია აი ეს რიტორიკა. რაც ბუნებრივია, ნაკლებობა არის სწორედ ინფორმაციის, აი იმის, რომ აი ესე ღიად სატელევიზიო საშუალებებით პირდაპირ არ საუბრობენ. თუ საუბრობენ, ხო, მე სადაც მომეცემო ხოლმე საშუალებებს, თითი ზონა იქნება თუ რა იქნება 1-2 ეგეთი გამონაკლისს გააცემა, ყველგან ვამბობ, მაგრამ ამას ამბობენ მარტო გარკვეული ადამიანები ამ ქვეყანაში და კატეგორიულად ერიდებიან პოლიტიკოსები, რომ ამას ხაზე გაუსვან და პირდაპირ რაღაცებს დაუშვან თავის ახალი. და არ ხარ, მაგრამ მე და თამთა გვაქვს ისე კომფორტი, რომ ჩვენ არის პარტიაში არ ვართ და არც ხელისუფლებას არ წარმოადგენთ, წარმოადგენთ სამოქალაქო სექტორს და შეგვიძლია თამამა და ღიად ვისაუბროთ ჩვენი აზრები და ჩვენი დამოკიდებულებები გააზრდოთ. Სწორედ ანტიდასავლური რიტორიკა, რომელიც რა თქმა უნდა უფრო ცელი და სერიოზული პოლიტიკის, აგრეთვე პოლიტიკის ნაწილია და ჩვენს ქვეყანაში დღეს ეს კითხვის ნიშნი დგას და აუცილებლად და არ არის გასაგები, იმიტომ რომ ეს კრიზისი არის ყველა ასე ვთქვათ რუსეთის მეზობელ ქვეყნებში და განსაკუთრებით აღმოსავლეთ ევროპის ქვეყნებში, უკრაინაში აბსოლუტურად გაშიშდა ეს პოზიცია და პირდაპირ ძალადობრივი სახე მიიღო. ჩვენთან უფრო რბილი ძალის გამოყენებით ცდილობენ იგივე სიტუაციის, ასე ვთქვათ, მოსინჯვას და ნიადაგის მოსინჯვას და ჭირდებათ, რა თქმა უნდა, მათ იდეოლოგია იმისთვის, რომ ეს ასე ვთქვათ, მეტნაკლებად მიღებული გახდეს საზოგადოებისთვის და ჭირდებათ ხალხი. Რომელიც მეგრეთოდებული მეხუთე კოლონა, რომელიც იმუშავებს სახელმწიფოს შიგნით და მოამზადებს თუნდაც ნიადაგს. სამწუხაროდ, ძალიან ჩვენ და სამწუხაროდ აქ უკვე რიგი პოლიტიკოსები ქვევინებია. პოლიტიკაში როდესაც ეს ხდება გაცილებით უფრო, მე ვიტყოდი, ნორმალურია, როდესაც არსებობს იგივე ბუჟანდის პარტია, ხო? და ცერტი ღია პროგრესული თუ
შუა შეიძლება არც ისე ღიად, მაგრამ ნუ მეუნეჯი არ არის არეპარება მათ პოლიტიკურ სიმპათიებში იმ დროს საუბრობენ რაღაც ურთიერთობის ათბობაზე და კურიან შეცვლაზე ხო ურთიერთობის როდესაც ეს პოლიტიკურ სივრცეში ხდება ეს არის ნორმალური ეს არის ჯანსაღი უნდა იყოს აზრთა სხვადასხვაობა სწორედ პარტიებს შორის პოლიტიკურ სივრცეში მაგრამ როდესაც ჩვენთან უკვე შემოდის ძალაში ეკლესია რომელიც არის ძალიან პოპულარული და ძალიან დიდი ძალაუფლების სკოლის ინსტიტუცია და არის შეფარულად შემოაქვს ყველაფერი და არ შემოაგრია თუ ხანდახან ღია და შემოა ხო ის ნაკურთხი ბომბები ბომბების თემატიკით და ჩვენ ვისჯებით იმიტომ რომ ჩვენ ერთმოძიეთ მებთან არ გვაქვს კარგი ურთიერთობა და ასე შემდეგ და შეგვიძლია არის სოფოკლეა თემატიკა პირდაპირ მაგრამ ანტიდასავლური რუსეთის აუცილებელი ანტიდასავლური დისკურსის არსებობა ხო იმიტომ რომ უნდა გაუწიოს ასე ვთქვათ კონკურენცია დასავლეთს რომელიც თავაზობს უყვარს თავი დავანებოთ კეთილდღეობას დემოკრატიას იმ სტანდარტებს რაც ადანდებდეთ თვითონ ცხოვრობს ამას ამის დასაპირისპირებლად ასე ვთქვათ ანტიდასავლური რიტორიკის შექმნა აუცილებელია და ეს ანტიდასავლური იდეოლოგია სწორედ გადის აი ამ თემაზე და დისკრიმინაცია ხდება ერთ-ერთი ასე ვთქვათ ძალიან სუყე თემა სწორედ აქედან გამომდინარეობს ნაციონალიზმზე საუბარი რელიგიაზე საუბარი და LGBT თემებზე საუბარი ეს ყველაფერი დაკავშირებული არის დისკრიმინაციასთან ქსენოფობიასთან და ფობიების სხვადასხვა გამოვლინებად გვესახება სწორედ ამიტომ გახდა ეს კანონი ესეთი ცხელი თემა ესეთი მნიშვნელოვანი თემა პირდაპირ უამრავი ადამიანი გამოდის წინააღმდეგ რომ ეს კანონი იყოს მიღებული და ძალიან ცოტა ადამიანი კითხულობს კანონს ძალიან ცოტა საინტერესო რეალურად შიგნით რა წერია როგორი არის ეს კანონი რომელიც უკვე მივიღეთ და ძალიან კარგია რომ კანონი მივიღეთ ეს არის ცალსახად დადებითი მოვლენა რომ ჩვენ შევძელით და კანონის სათაურა და დისკრიმინაციასთან ბრძოლის ხო და აღმოჩნდეს კანონი რომ მივიღეთ ეს კარგია მაგრამ მარტო სათაური არ არის ეს კანონი რეალურად შეიძლება ითქვას რომ იგივე მოლდოვისგან განსხვავებით ეს არის გაცილებით უფრო უკეთესი კანონი ვიდრე მოლდოვამ შეძლო რომ მიეღო წელიწად ნახევარი უვარდებოდა მას ეს კანონი და ბოლოს აი რაღაცა ფორმით მიიღეს რასაც ვიყავთ სასაციმოა ჩვენი კანონი სასაციმოა როცა იკითხავთ მაგრამ იმათი უფრო სასაციმოა და ჩვენ ეს კანონი რაც მივიღეთ გარკვეული სიახლეები და ასე ვთქვათ პოზიტივები კანონში არის. ამიტომ ვისაუბროთ ახლა უშუალოდ კანონზე, რა სიახლე შემოიტანა, თამთამ აღნიშნა, რომ სამოქალაქო სექტორი ერთხმა ცდილობდა, რომ სერიოზული მექანიზმები, აღსრულების მექანიზმები ჩაედო ამ კანონში, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით, რომ არსებითი უფლებების კუთხით სიახლეები კანონში არ შემოუტანია, ხო? საქართველოს კონსტიტუციით არის დაკრძალული დისკრიმინაცია, ჩვენ გვაქვს უამრავი კანონი, სადაც დისკრიმინაცია იკრძალება სხვადასხვა სფეროების მიხედვით, ახალი არსებითი უფლება ახაც არ შეგვია, ამიტომ სწორედ აქცენტი მოდიოდა პროცედურულ უფლებებზე, რომ პროცედურები ყოფილიყო ეფექტური. მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ გვიდოდა ძალიან ძლიერი პროცედური შექმნა, როდესაც ყავს ინსპექტორი, ან თუნდაც ბოლო-ბოლო, როდესაც ყავს ომბუდსმენი, რომელსაც შეუძლია სანქციების დაკისრება, ეს არის ცალსახად ძლიერი ინსტიტუცია. დღეს ჩვენ ეს არ ვართ. მაგრამ ისეც არ ვართ, რომ არაფერი არ ვქნებდეს, ხო? მაგალითად, გენდერული თანასწორობის კანონის განსხვავებით, რომ ეს არის ცარიელა, იმიტომ რომ იქ არანაირი არც ერთი მექანიზმის ხსენება არ არის და ამიტომ არც არასდროს არავინ არ იყენებს იმ კანონს, იმიტომ რომ ვერ მიხვდები, როგორ უნდა გამოიყენო ეს კანონი, გარდაიცვალოს იმ რაზეა ცალკე თემა, არ იცისად და როგორ უნდა გამოიყენო ამ კანონს ეს მნიშვნელოვანი ნაკლი არ აქვს. ამიტომ ჩვენ რა თქმა უნდა გვიდოდა ბევრი, გვიდოდა მაქსიმალურად და გვიდოდა ძალიან კარგი. შეიძლება ითქვას, რომ ჩვენ მივიღეთ საშუალო. მე არ ვიცოდი, რომ ეს კანონი არის სუსტი.
Ai susții canonicul din ce ai gândit, adică tot Moldovii, cadavrii de Moldovos, magram, nu ai tam zuștea de hive, de canonicul din ăsta, ai de dibridane, ți da, cardi și împreună cu tine primie cu apă, Horvatia să-ți asebe șuenire, are cu tine vreo să-ți actă ide ușo efecturi mecanisme, magram, ro cadavrii de tușo, canonicul. Anu, șef, ca fi tot, calculul mecanismului și mai când am văzut visa o reclamă cu globul în azil și de e făcut de arse bitul trebuie bea hali arse cu la esu că e tot cuit, ide vrari sa ca fi și. E la ea, am spus, mă hrăbesc ca va că te bun. Pirul și argi are zis, rom, canon ma șef, oi, ana, calculul a definiție bi romelic ese prinda pe canonul sahid, a cam de 20 nobiliat. Tunca, ai definiția ramdenat argia, ai ceota izia. Ai, mă bine procadă, de ce știi? Gvap sapuzulebi. O dațului sapuzulebi, zalia stru copili ce am înătoare aris canoși, e zari țal să fac cari, da mi-a să salmebeli, ce nu zice o tidi badalebi, gada i da, parlament, mă da șenzlo, șen, arciune bina, sexuală orientație, da genderul, identitate, da schlag, za, practic, mă da arcuza, da, argia rău, da, ușed, am și înarciuneva, parlament, mă, șenzlo. Anu, s-a putut le viare sub copilă cea mult, cu el a fost la casă, cu el a fost la casă, cu el a fost la da, mai sunt caldeva, ia, da, boloevi, da, adjustor, și nici o să fani și a nici o să cam, nu e să zari stania ca. Și am plecat, dar de tu cu ușor discriminație sus ne baze, da, cu leba, prida, prida, e iribidea discriminația. Mai mai cer un lucru, prida, prida, are prida, prida, discriminația, mai grea mea, ușor, prida, tu tot terminologiuri, mai mai și goașe, evident, da, tu ave kithat ori problema. Ერთი problema are ის რომ პირდაპირ დისკრიმინაცია, როცა ჩვენ ვითხოვთ პირდაპირ დისკრიმინაციის დეფინიციას, შეგვიძლია ვითხოვთ ასევე არაპირდაპირ დისკრიმინაციას და არაპირდაპირ შეკრას ვითხოვთ ცოტა იქ საშუალოზე რატო არის არაპირდაპირ არის. ეხლა მარტივად რო თქვა რა, ჩვენ გვაქვს რითი შეიძლება რა შეიძლება შევადაროთ, ხო? შეიძლება შევადაროთ რატომ უნდა სტრასბურგის სასამართლოს გადაწყვეტილებებს და რა თქმა უნდა ევროპის მართლმსაჯულების სასამართლოს გადაწყვეტილებებს, რომელიც ძალიან დეტალურად ასე ვთქვათ განიხილავს რა არის პირდაპირ, რა არის არაპირდაპირ. პირდაპირ დისკრიმინაცია ჩვენ დროს ვიცით, რომ არასახარბიელო მოპყრობა ხორციელდება პირდაპირ და ღიად და იქ რაღაც კომპარატორი უნდა ხონდეს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ხოლო არაპირდაპირ ის დროს ჩვენ ვიცით, რომ ნეიტრალური ეს ნეიტროცოს კი არ ნახსენები, მაგრამ მე რა ვარ რაღაც ესეთად გაგრძელებული. ჩვენ უნდა შევთავაზოთ თანაბარი მოქცევა, მხოლოდ მოპყრობა, ხო, თანაბარ სიტუაციაში, ხო, ადამიანებს, ხო? მაგრამ თუ ჩვენ შევთავაზებთ თანაბარ მოპყრობას არათანაბარ სიტუაციაში, ხო, ადამიანებს, შედეგი გვექნება დისკრიმინაციული და აი აქ გამოჩნდება, რომ თურმე დისკრიმინაცია არ არის. ეს ორივე პირდაპირ დისკრიმინაციაში არის ჩვენი მოხის მიხედვით, რაც ნუ არასწორი არის, შეიძლება იყოს შეცდომა, მაგრამ ეს არის ერთადერთი შეცდომა, რომელიც დეფინიციებთან დაკავშირებით ხდება. მეორე, ასე ვთქვათ, შეიძლება იყოს, რომ სამართლებრივი ნონსენსი, რომელიც წერია, როგორც პირდაპირ ასევე იდიბი დისკრიმინაციის ნაწილებში, ეს არის თუ რა შემთხვევებში შეიძლება, რომ შეიძლება ასე ვთქვათ, და იყოს გამართლებული განსხვავებული მოპყრობა, რომელიც დისკრიმინაციად არ ჩაითვლება, არამედ დარჩება უბრალოდ განსხვავებული მოპყრობა და ეს არ იქნება დისკრიმინაციის ხასიათის მატარებელი. ჩვენ ვიცით, რომ ჩვეულებრივად ყველა ტესტებზე ალბათ დათო უფრო დეტალურად ისაუბრებს და ამიტომ მე ამაზე ძალიან ხაზს არ გავჩერები, მაგრამ ჩვენ ვიცით, რომ წინა ვერსიაში არსებობდა ლეგიტიმური მიზანი, ეს არის ყველასათვის ძალიან კარგად დაცული შინაარსის მქონე სიტყვები, ხოლო ლეგიტიმური მიზანი რა შეიძლება იყოს ყოველ კონკრეტულ შემთხვევაში, ამას სახელმწიფო თვითონ ამბობს, შემდეგ სასამართლო განიხილავს, შეახვაწებს და გადაწყვეტილებას იღებს. სამწუხაროდ ლეგიტიმური მიზანი გაქრა, სამაგია რომ გაგვიჩნდა საზოგადოებრივი წესრიგისა და ზნეობის დაცვა. ეხლა ეს რას ნიშნავს? ეს ნიშნავს, რომ ეს რატო არის ნონსენსი? ნონსენსი იმით არის, რომ ლეგიტიმური მიზანი დავიყვანეთ,
холод, საზოგადოებრივ მიზანზე, საზოგადოებრივ წესრიგზე და ზნეობის დაცვაზე. Mașin, roța, legitimul, imidani, gațile, bravo, peromani, aris, șeizleba, i-a fost Dalia, m-a interesat, schoada cu situație, și roța, legitimul, imidani, am așa, la sahnem, ți-i moda, e cineva, legitimul, imidani, era un dat, cu asemenea, era un practic, a dumoci la tot, i-a romos, a zis. Da, da, i-a dovă, Marto, s-a zis, gadoi, primit, s-a zis, legitimul, imidani, da, da, i-a dovă, zneobis, da, zi, ho, e ca tu, tot, nu, este, ești, în care, nu, legitimul, imidani, este, șezut, da, da, vizua, da, patorava, da, radoga, თავისი გაუგებარია, თუმცა ჩვენ ვიცით, რომ ეს ჩანაწერი არც ერთ მოსმენაზე არ გამოდანილა თანხას ამეთანხმება და საერთოდ პარლამენტარები არ იცოდნენ, ისე გაიტანეს პარლამენტში და პირდაპირ ხდებოდა უკვე კულისებში და ღია ჩხუბი, იმიტომ რომ ანუ პრაქტიკულად ეს დარღვევაც არის, როდესაც არც ერთ მოსმენაზე არ გადის და პირდაპირ სესიაზე გაგაფის პარლამენტი და არავისთან პარლამენტარებსაც კი არ უნახიათ. Tumsa mere ikbeseli amboda rom es seri mobit gadmocces da es isuleba da es procedura da da adgili ar konia es pirdapir ese igi განიხილებოდა იქ. განიხილებოდა იქ ჩვენი ზოგიერთ პარლამენტარებთან ვიყავით ონლაინ რეჟიმში და სხვადასხვა ვარიანტებს ვაწვდით, იქნებ ეს გაიტანოთ, იქნებ ის გაიტანოთ, რომ ცოტა უფრო აზრიანი ყოფილიყო, რომ ეს ლეგიტიმური ძალ დაეტოვებინათ, დავშვათ, ხო? ეხლა საზოგადოებრივი წესრიგი რა არის, მე მგონი ყველასათვის მეტად გასაგებია, რას ნიშნავს, ხოლო რაც შეეხება ზნეობის დაცვას, ჩვენ ვიცით, რომ ზნეობის დაცვა შეიძლება იყოს ლეგიტიმური მიზანი და იშვიათ შემთხვევებში, მაგრამ ყოფილა ასეთი რამ ჩათვლილი ლეგიტიმური მიზნად იგივე სტრასბურგის სასამართლოს გადაწყვეტილებებში. ეხლა საუბარი რა არის, რომ ვერს გონია, რომ ზნეობასთან მაგალითად არ მოდის ერთიანობაში, შეიძლება ვიღაცას ჰქონდეს იმედი, რომ უზნეობად ითვლება ჰომოსექსუალობა, ან უზნეობად ითვლება პრაიდების ჩატარება, ხო? მაგრამ უზნეობად რა ითვლება და როდის და როგორ ითვლება, არ არის ჩვენი პირადი შეხედულებების და განჯის თემა. Ხოეს სამართლოს ჩვენ ნებისმიერ ტერმინს აქტარის სამართლებრივი შინაარსი და ის ჩვენ როგორც გვინდა ისე კი არ უნდა განმარტოთ, არამედ როგორც ის განიმარტება იგივე ევროპული სტრასბურგის სასამართლოს მიერ, ხო? იგივე ჩვენი საკუთრივ სასამართლოს მიერ თუ მოხდება ამის განმარტება და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, უნდა გამოგვიგეთ აქედან და უნდა მიხელმძღვანილოთ აქედან. თუ ჩვენ ასეთ განმარტებას არ მივცემთ ამ ზნეობას, ხო? მაშინ იქნება სრულიად გაუგებარი, რა ზნეობა, ვის ზნეობაზე არის ლაპარაკი, რა ზნეობაზე, ჩემ ზნეობაზე არის ლაპარაკი, თქვენ ზნეობაზე არის ლაპარაკი, თუ მეუფე იაკობის ზნეობაზე არის ლაპარაკი, ხო? იმიტომ რომ ეს პიროვნული და ინდივიდუალური ზნეობები ძალიან შეიძლება იყოს განსხვავებული, არ გვაქვს ჩვენ ეს საერთო. ამიტომ, როდესაც და ძალიან საინტერესო იქნება რეალურად სასამართლო გადაწყვეტილებები და მე ვფიქრობ, რომ სასამართლო გადაწყვეტილებების შემდეგ თუ ჩვენ მივიღეთ განსხვავებული დეფინიცია და განსხვავებული განმარტება ზნეობისა, რასაც მივსაუბრეთ ამასთან სხვა სხვა კავშირის სხვა რამე შეიძლება, მაშინ ძალიან მარტივად ჩვენ წავალთ საკონსტიტუციო სასამართლოში ამასთან დაკავშირებით, იმიტომ რომ სხვა გზა არ არსებობს და მე ვფიქრობ, რომ ამისი გამოყენება უნდა ჯდებოდეს ადამიანს და საერთაშორისო სამართლის განსაზღვრულ სტანდარტებში და ვეღვდობოდეთ ჩვენ საერთაშორისო სასამართლოს ასე ვთქვათ გადაწყვეტილებებს და არ უნდა შემოვიფარგლოთ ჩვენი პირადი ინდივიდუალური დამოკიდებულებები. ამ ეტაპზე მე მგონი ჯობია, რომ გავჩერდეთ და სიტყვა გადავწყვეტილებთ შემდეგ მომხსენებოს და მე ჩვენ რა თქმა უნდა ისე ვიბრუნდებით, როდესაც დავიწყოს მექანიზმზე საუბარი. მადლობა ბაია, მაშინ დაწყოს თქვენ გააგრძელოს. უბრალოდ ძალიან საინტერესო იყო ბაიას პრეზენტაციის დროს ის ფაქტი, რომ ის იმედს იტოვებს, რომ დეფინიციები და ასეთ ფორმულირებები, რომელიც არის მოცემული კანონში, იქნება ინტერპრეტირებული ადამიანის უფლებათა საერთაშორისო სტანდარტების შესაბამისად. მე ძალიან დიდ იმედს ვიტოვებ, მით უმეტეს, რომ ფორმები თავად მეხუთე მუხლის მეხუთე პარაგრაფი, მეხუთე ნაწილი ამ კანონის იძლევა მის შესაძლებლობას და კიდევ ერთხელ ხაზს უსვამს, რომ თავად კანონი უნდა განიმარტოს საქართველოს საერთაშორისო ვალდებულების შესაბამისად. დავით, ხო? Când ce ar trebui să
ვთქვათ, მომის ამბით რამდენი საათი გავამკურადებს ან იმაზე რაც უკვე ითქვა, აღარ დავამწერებ და შევეცდები ისინი საკითხებზე, რომელიც გამოიკვეთა და რომიდან პანელის აუდიენცია წელი შეგაპასუხებს, გავხსე ნამჯრამ პასუხი. Modi primul este că rândul este de definiție mai degrabă că tot moment tăuți se va mutua, dar pe la lima azris casa de vot, omul să cum poți fi, ac din amuzare de vista obașii care dragoși da, rom așa ceva și să te gaus. Dar ian vidi nișo mi s-a zburat o problemă asta, es aris nișo o ani s-a zburat o problemă და საკითხება ზოგადად იმას რასაც ქვია ზოგადად საზოგადოების მართვა, საზოგადოების მართველობა და სწორედ აი ამ კონტექსში გავდივართ სწორედ სახელმწიფოსთან და რამდენი ფუნდამენტური დაშვება, როგორც ნებისმიერ ლიბერალურ დემოკრატიულ წესრიგს, კონსტიტუციურ წესრიგს, რომელიც ჩვენ ვახშირი კონსტიტუციით დამყარებული აქვს, უნდა გავსვათ ხაზი. Pirmoi ci es ari fundamentul ca o pasare de tot sati sa zura de doar șoris, am șent cu așa sa sa nu tipo, ar ari sa zura de doar tot adu prezentul din anul sa, ci po sa au si șez gudului, ca constituții de astăzi cu unii funcția, sa zura de doar a se vops, va ce o sa sa tipo din anul modelă, va ce o sa tipo din anul modelă, va ce o sa tipo din anul modelă, va ori de sus la condes, este aici când condes mulțumită de am să aici zile de pedagogie, mă ajută să îmi scăpăm de asta, să se tacă la orice, e tot ră ari să am cam de nevoie mai multe încercări de drum să luăm anul și alba, îmi voi ră ari să am ari să e tot am când o să fie ceva, ucu ea se pune în ceva, răs și este că voi o de muzgan, dar mi se შეიძლება de la modul de ministra. Modi am titlul Sauber. Iroi și Radom Șeiz de la Chau Palot, care este anumit Nicolai Mihțeva. Am și tot și Mihțeva, am canonit să Șeiz de la Chau Palot Zistrom, m-am închis eu în fel, am gerat după Satanul de Codoneze, Moahina Olaferi, Imis, Chileu, este pe plavire, bă, dar am Satanul de Codoneze, am fițe vara, sub ea se vădă, des mai învăța Mișina, sa Constituție Codoneze, Rarises, am primul și ra eva leba, tanele vreo liberal, democratul, Constituție, Zestru, și s-a trezipos, s-a ajutat de la tanul partenii. Rozumul a fost să aducă de la și de ce să aducă de la și alții discocrație, fiind la să nu organ cu țarmonia, să aducă de la și câteva individe de sagan, să aducă un individ de sagan, dar ce am fi tot individual, bravo, pe unul ca să dăm ce poate fi, dar și să dăm să ne amintim de ce mod se mură, ba, ba, bravo, pe unul ca individ de sagan, și am dat să aducă de la. Utilul este რაც კონსტიტუციურმა წესრიგმა და სახელმწიფოს და შეზღუდვის შემთხვევაში არის ისო უზრუნველყოს ყოს ამ ადამიანთათვის თანაბარი, თანასწორი უფლება მოვალეობების შექმნა. აი ეს არის რაც მიღწეულია უკვე კონსტიტუციურ დონეზე და რაც ასახული არის მათ შორის ამ კანონში. Ak kideu erti ekhonda gausva khazi an albat itzeripetier magrats am kanonis igireba sakhoda გამოიწვია მათ შორის და იმ ნაჩქარებმა და ხშირად ბოლოებზე თქვა გამჭვირვალე პროცესმა და არამონაწილეობით პროცესმა მათ შორის, რომელიც ამ კანონის მიღებას ახდა, ალბათ გამოიწვია ის ხარვეზები, რასაც ბაიამ გაამართლა ყურადღება და მე შევეცდები, რომ დავაზუსტო ეს საკითხები. იმიტომ ეს ხარვეზები არ იარსებებდა გათვალისწინებული რომ ყოფილიყო ამ კანონის ასე ვთქვათ შექმნისას. Dar საქართველოს კონსტიტუციის სასამართლოს უკვე არსებული პრაქტიკა საქართველოს კონსტიტუციის მეთოდზე მუხტა მიმართეს. აი მაგალითად იგივე საკითხი ყველაფერი გაწეხება დეფინიციების ნაწილში თქვა პირდაპირ და არაპირდაპირ ან დისკრიმინაციას, ვინ დისკრიმინაციას იღებს კანონი, იღებს ამ შემთხვევაში კანონი, უკვე როდესაც მიღებული არის საქართველოს საკონსტიტუციო სასამართლოს ეს საკონსტიტუციო სასამართლო ამბობს, რომ ამ შემთხვევაში დაუშვებელია ადამიანების მიმართ კანონის საფუძველზე განსხვავებული მოპყრობა, ნებისმიერი ნიშნის მიხედვით, რომელიც კონსტიტუციის მეთოთხმეტე პუნქტში არის ჩამოთვლილი და არა მხოლოდ,
მეორე მნიშვნელოვანი რაც არის და რაც გაზდებს ზოგადი პრინციპის დონეზე და რაც აფუძნებს სასამართლოს იურისპუდენციაშიც არის, რომ აუცილებელია, რომ ნებისმიერი და განსხვავებული მოპოვება ეფექტურად